ახლა უკვე სინეკურად ქართულ პოლიტიკაში ტერმინი, რომელიც შემოსავლიან უფუნქციო თანამდებობას ნიშნავს, ხალხის ფულით შექმნილი თბილი ადგილები უფუნქციო პოლიტიკოსებისთვის. Несамасе мухлис акредито ხელშეკრულებაში საკმარისია ერთხელ გადააცილოთ გადახდა და თქვენი თუნდაც 10 ჯერ ძვირი ქონება ბანკის ხელში გადავა. Არც სასამართლო დაჭირდება, არც აღსრულება. 77-დან 129 ადგილზე მსოფლიო ბანკის შეფასებით საქართველოს ლოგისტიკა 4 წელიწადში 53 პუნქტით გაუარესდა სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას, საბაჟო გაფორმებას და კომპეტენციას. ნახეთ შაბათს ბიზნეს კურიერში.